Kutaisi after Kahnis, the Sakhlebashi, Halika de Takorbusi, Ixnevam, to the present at Sia, the Sakatos, President Mikheil Saakashvili, Selo de Bian Kutais, Pedda Pedda Shiftat. გამარჯობათ ბატონებო. საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. მოგესალმებით, ბატონებო, ქალბატონებო, მინდა მივესალმო თავდაცვის მინისტრს, გენერალურ შტაბის ხელმძღვანელს, გენშტაბის შემადგენლობას, მეუფე კალისტრატეს, ჩვენ დიდ მომღერალს პატა ბურჭულაძეს და რა თქმა უნდა მოგესალმოთ თქვენ ახლად მიღებულ კადეტთა კორპუსის სმენელებს საქართველოს ახალგაზრდობის ერთ-ერთ საუკეთესო ნაწილს. რამდენიმე წლიანი შესვენების შემდეგ ჩვენ აღვადგინეთ კადეტთა კორპუსი, ოღონდ სულ სხვა მასშტაბით, სულ სხვა ხარისხით, სულ სხვა მოტივაციით და სულ სხვა ადამიანებით ასევე. აქ იყო მოსახვედრად ძალიან დიდი კონკურსი, ჩვენ ვიცით ყველა. 300 ახალგაზრდა მიიღეს და ერთ ადგილზე დაახლოებით კონკურსი იყო 6-7 ადამიანი. ერთ სიტყვით საუკეთესო ნაწილი ახალგაზრდა. უფრო მეტი კონკურსი იყო ამ სასწავლებელში, ვიდრე ქართული უმაღლესი სასწავლებლების აბსოლუტურ უმრავლესობის ფაკულტეტებზე. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს საბრძოლო სული ცოცხლობს, არამხოლოდ არ ჩამკვდარ, არამედ ძლიერდება. ეს ნიშნავს იმას, რომ კიდევაც დაიზდებიან ალგეთს ლეკვები მგლისანი.
ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო ხელები არ ჩამოუშვია, საქართველო თავის ბეწს არ შეგუებია ვიღაცის მიერ დადგენილს, საქართველოს აქვს წმენა მომავლის, საქართველოს აქვს წმენა გამარჯვების. ერთ-ერთი მთავარი სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც ჩვენ შევქმნით ყველამ ერთად ბოლო წლების განმავლობაში, საერთო ეროვნული ინსტიტუტი იმ პირობებში, როცა ძალიან დიდი მცდელობა იყო ჩვენი ერის ფრაგმენტაციის, გადაკიდების, კუთხური გათიშულობის, გათიშულობის, რომელიც მოდიოდა არა იმდენად საქართველოს რეგიონებიდან, არამედ საქართველოს მთავრობიდან, საქართველოს პოლიტიკური სპექტრიდან. ჩვენ შევძელით რამდენიმე საერთო ეროვნული ინსტიტუტის შექმნა და პირველ რიგში საქართველოს პოლიციასთან ერთად უპირველესი ასეთი ინსტიტუტი არის საქართველოს შეიარაღებული ძალები. ეს არის საერთო ეროვნული ინსტიტუტი, იმიტომ რომ აქ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომელი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები ვართ, რომელი კუთხეებიდან მოდივართ, რომელი სოციალური წარმოშობისა ვართ, ვარ მდიდარი ოჯახიდან თუ ღარიბი და შედარებით საშუალო ოჯახიდან, რომელ ენაზე ვლაპარაკობდით ბავშვობაში, რომელ აღსარებლობას მივდევდით. ჩვენს ყველაფერი გადავიდა მეორე პლანზე და ჩვენ ყველანი, ჩვენი ხუთჯურიანი დროშის ქვეშ გაერთიანებული, ვემსახურებით საქართველოს და მის ძლიერებას. ესე იგი, ეს არის საერთო ეროვნული ინსტიტუტი. და არაფერი სხვა ლოიალობა, არც შენი ოჯახის, არც შენი რომელიმე პოლიტიკური პარტიის, არც რომელიმე კუთხის, ქალაქის, უბნის, ეთნიკური ჯგუფის, რელიგიური ჯგუფის მიმართ, არ დგას იმაზე მაღლა, ვიდრე ლოიალობა ჩვენი ერთიანი და საერთო სამშობლოსი, ჩვენი საქართველოს, ჩვენი ხუთჯურიანი დროშის, ჩვენი კონსტიტუციის მიმართ, ლოიალობა და წმენა ჩვენი მომავლის და ჩვენი უკეთესი მომავალი დღევანდელი და მომავალი დღის. არ არის შემთხვევით, რომ ეს ასწავლებელი არის საქართველოს ახლად შენებარე პარლამენტის გვერდით. ასე იყო ტრადიციულად სხვა წყობაში კომუნისტების მმართველობის დროს და ასე იყო ბოლო წლებშიც, რომ საქართველო გადაიცა თავკომბალად, ყველაფერი იყო ერთ ქუჩაზე კონცენტრირებული თბილისში, ყველა ისაზრდობდა იმითი, რა ხდებოდა ამ ქუჩაზე და დანარჩენი საქართველო იყო იგნორირებული. ადამიანებს ყოფდნენ იმის მიხედვით, ვინ როგორ ოჯახში დაიბადა, ვინ როგორი აქცენტით ლაპარაკობს, ვის რბილი ლ აქვს თუ მაგარი ლ, ვინ იყო ესეთი ელიტური ოჯახები და თუ ვინ იყო საერთო სახალხო კრებები ოჯახების და საერთო სახალხო დოლის წარმომადგენელი. ეს ყველაფერი ჩვენ დავასრულეთ და ვასრულებთ. არასოდეს ერთი ქუჩა აღარ განსაზღვრავს ჩვენი ისედაც არც თუ ისე მრავალრიცხოვანი ქვეყნის ბედს. მე მინდა გვესმოდეს, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო, მიუხედავად თავის პატარა ზომისა და თავის გაჭირვებული გეოპოლიტიკური მდგომარეობისა. ეს არის მნიშვნელოვანი ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ერი შეკურებს იმედის თვალით. ეს არის მნიშვნელოვანი ქვეყანა, იმიტომ რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ ისტორიული ბედუკური მმართობის და სხვადასხვა მოვლენების გამო ცხოვრობს უფრო მეტი ქართველი წარმოშობით აქედან ადამიანი, შეიძლება ის იყოს ეთნიკური ოსი, აფხაზი, სომეხი, აზერბაიჯანელი, მაგრამ ისინი ქართველები არიან, რა თქმა უნდა, ეთნიკური ქართველებიც. ეს ხალხი ცხოვრობს სხვადასხვა ქვეყანაში, ეს ხალხი ამ ხალხს აქვს სხვადასხვა აღსერებლობა, მარტო თურქეთში ცხოვრობს უფრო მეტი ქართველი მაგალითად ვიდრე საქართველოში, ირანში ცხოვრობს 1 მილიონამდე ქართველი. და მინდა გითხრათ, რომ დღეს უცხოეთში ცხოვრები ეს ქართველები არიან მუსლიმანები, მაგრამ ისინი ამის გამო ნაკლები ქართველები არ არიან, ისევე როგორც რუსეთში ცხოვრობს, უკრაინაში, ევროპაში, ამერიკაში კიდევ 1.5 მილიონი, 2 მილიონი ქართველი. მიუხედავთ ამისა, ჩვენ მაინც არა ვართ მრავალრიცხოვანი ერი, მაგრამ ეს ხალხი ჩემოყურებს ჩვენ იმედის თვალით. და რა თქმა უნდა, ჩვენ იმედის თვალით ჩემოყურებენ თქვენი დები, ძმები, მშობლები, ბებიები, ბაბუები, ჩვენი შვილები, ვინაიდან ყველაფერს რასაც შევქმნით და მე დღეს გავიარე განახლებულ ქუთაისში თავისი ახალი შენობებით, ახალი ქუჩებით, ახალი გაცოცხლებით, იმიტომ რომ ეს ყველაზე სოციალურად გაჭირვებული ადგილი იყო საქართველოში და ალბათ ახლაც რჩება მეტწილად.
მაგრამ ახალი მშენებლობით, ახალი ენერგიით, ახალი ტოლვით, უკეთესობისკენ. ამ ყველაფერს ჭირდება განსაკუთრებული გაფრთხილება. აი დღეს მე ვიყავი ოჯახში ერთ კუთაისის სკოლის მოწაფესთან. ძალიან საშუალო შეგრძნების, ეგრეთ წოდებულ ხრუშოვკის სახლში, პატარა ბინაში, სადაც იზრდება მე იმედია თავში არ უვარდება რო თქვა პრაქტიკულად გენიოსი მართლა. ცოტეტაბიძე, ჩოულებრივი ქუთაისური ოჯახის წარმომადგენელი. რომელიც ახლახან ძალიან დიდი ქვეყნის წარმომადგენლებს, ჩინეთის 100 მილიონიანი, 200 მილიონიანი, 300 მილიონიანი ქვეყნების, 600 მილიონზე მეტი ქვეყნის წარმომადგენლებს მოგო ინფორმატიკის ოლიმპიადა. შარშან ერთ-ერთი პირველი ადგილი დაიკავა მათემატიკის ოლიმპიადაში. ასეთი ნიჭიერი ხალხი იზრდება ამ ჩვენ ქალაქში. და მინდა რომ ცოტლესაც და ყველა დანარჩენსაც, ვინც იზდეს დის იზდება, ვინც დის შვილებს, მშობლებს, ხუებს, თქვენ მშობლებს, ის ხალხი ვინც აშენებს აქ ახალ შენობას, პარლამენტის ყველა ზლამას შენობას სოფლიოში, კონდეთ განცდა იმისა, რომ ეს არის ჩვენ გვაქვს მომავალი და ეს მომავალი იქნება დაცული. რომ ამ ყველაფერს, ამ შენობებს, ამ ქუჩებს ვაშენებთ არა იმისათვის, რომ მერე ვიღაცა მოვიდეს, ააფეთქოს, გადაუაროს, როგორც ჩვენმა დამპყრობელმა ააფეთქა ბაგრატი სტაძარი თავის დროზე. არამედ შენდება იმისათვის, რომ როგორც იტალია დგას დღეს, რომი და სხვა ქალაქები, რომი, მილანი, ვენეცია, პადუა, ვერონა, პარიზი საფრანგეთში, ლონდონი ინგლისში, როგორც ეს ქალაქები დგას, ასევე იდგება ახალი ქუთაისი, ახალი ბათუმი, ახალი თბილისი, მაგრამ ეს არის არა ახალი, რა თქმა უნდა, არამედ ათასწლეულების განმავლობაში შექმნილი ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ სიღნაღში, ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ მესტიაში, ის, რასაც აუცილებლად გავაკეთებთ სოხუმში და სხვა დაპყრობილ ტერიტორიებზე საქართველოსი. ეს არის თავარი ჩვენი გზავნილი, ეს არის მინდა ყველას გვახსოვდეს. მე აქ დავდე საპრეზიდენტო ფიცი, მე უფე კალისტრატესთან დასწრებით ორჯერ. ეს არის დიდი დავით აღმაშენებლის ქალაქი. ქალაქი სადაც დავით აღმაშენებლისა, რომაც უბრძანა ქართველებს, რომ და ანდერძად დაუტოვა, რომ მის კერძე იარონ, არა ძეგლები დაუდგონ, არა მაღალი ქანდაკებების შექმნა და მოაოქროონ, არამედ უბრალო ქართულ მიწას მიებაროს და კერძე იაროს ჩოულებრივმა ჩვენმა მოქალაქეებმა. ეს არის ყველაზე დიდი მოგზალება და ყველაზე დიდი სიდიადე საქართველოს ისტორიაში. და თქვენ ყველანი, ყველანი ჩვენ ვართ დავითის შვილიშვილები. ჩვენ ყველანი ვართ ასევე ბიბლიური დავითის გაგრძელება, იმიტომ რომ დავითის და გოლიათის ბრძოლა არის ბრძოლა, რომელსაც საქართველო აწარმოებს. წმინდა გიორგის ბრძოლა არის, რომელსაც საქართველო აწარმოებს ის ბრძოლა, იმიტომ რომ წმინდა გიორგი მიუხედავად იმისა, რომ ის გამოსახულია ცხენზე ამხედრებული და ხარბეჭიანი, აბჯარ ასხმული, ერთი ფიზიკურად სუსტი ადამიანი იყო და ძალიან დიდ და კარგად შეარაღებულ ბიზანტიის იმპერატორს დაუპირისპირდა. მაგრამ იმდენად წამდა თავისი გამარჯვების, იმდენად წამდა იმ ბრძოლის, რომლისთვისაც ის თავსდებდა, იმდენად ძლიერი იყო სულიერად, რომ ვერც დიდმა იმპერატორმა თავის მრავალრიცხოვანი ლაშქრით, ვერც სხვადასხვა ტანჯვა წამებამ მას ვერ ააღებია ხელი მთავარ გაზრახვაზე და მთავარ მიზანზე და მთავარ იმედზე. ასეთია საქართველო და ასეთია მისი შეარაღებული ძალები. ჩვენ ყავდა წარმოუდგენლად მაგარი ოფიცრები ჩვენს ისტორიაში. ახლა ამბობენ, აი რატო ვართ ჩვენ ავღანეთში, რამდენიმე მებრძოლი დაგვეჭრა საწუხაროდ, ერთი ოფიცერი დაგვეუყვა. და მე მინდა დაუბრუნდე ქართველი ოფიცრების ისტორიას. მე ნამყოფი ქალაქ ისპაჰანში, ირანის ძველ დიდებულ დედაქალაქში, რომელიც აშენებულია არა ფრანგების, არა გერმანელების, არა თუნდაც სპარსელების უშუალო ხელმძღვანელობით, რას რა თქმა უნდა სპარსელებიც იღებდნენ ამაში მონაწილეობას, არამედ აშენებულია ალავერდ უნდილაძის და მისი ძმის მიერ. ალავერდ უნდილაძე იყო